ასეთ ძაგი სახელებს, მაგალითად, კივიღის თუ მიცემული გვაქვს დაუხალ 3.30, 3.40, ეხლა გახდა 3.80. ადრე რა იყო? მუშაობ 21-ზე. 2.60, 2.40 დაახლოებით ესე. ეხლა კილოში აქედან ამჩება 20 თეთრი. 4-ლარად ყიდი. მაგათა ყველაზე მეტად რაბოებდა და რას ხდებოდა? ტიმა მოიმეფებდა, ბანანმა მოიმეფებდა, პორტუგალ შემოტანილი პორტუგალმა მოიმეფებდა. მოიმატა თუ არა ვალუტის კრიზისთან დაკავშირებით ფასებმა? ცოტა მოიმატა. თქვენთან? ჩვენთან ისევ ის ფასებია ჯერ. ყველაფერმა საყვარელო აი საგრძნობლად. დიდი ამბებია რომ არაფერი არაფერს არ აკიდულო. და თუ მოიმატ ადრე რამდენი იყო და ახლა რამდენია? ეგ არვით. და ახლა ადრე რა იყო და ახლა რა არის ფასები? ადრე რა იყო და ახლა რა არის ფასები? რაღაცა რომ უფრო მეტნაკლებად. მაგათა ყავა მოიმატა. ა ყავა მოიმატა ძირთადად და რამდენი მოიმატა შედარებით? სასაკლებია ადრინდელიდან. ალტის კრიზისში მოიმატა თუ არა თქვენთან ფასებმა? აბა არ მოიმატა. და ადრე რა იყო ხოლმე ფასები და ახლა რა არის? ლადა 30 ფლარი და ახლა. აბა მოიმატა თუ არა ფასებმა? აი მე გიგანტ. აა ადრე რა იყო და ახლა რა არის? ახლა რა არის? ნუ 5 ლარი შეიძლება მეხონდებოდა 4 ლარში, ახლა 10 ლარებში უყიდი. ესე იგი 10 ლარები. და ძირთადად რომ მე ყავი გამოიმატა. ბატონო? ძირთადად რომ მე ყავი გამოიმატა ფასებმა. მოიმატა თუ არა ფასებმა? როგორ არ მოიმატა შულ ზარი ლაბაზარი რეხიდა? ადა ადრე რა იყო და ახლა რა არის ფასები? შედარებით ის არის რომ გაგვაღატაკეთ გაგვაუბედურეს და ისე ხარ. ხემი 60. ძალიან დააბატებული ფასები ზედა და შედარებით ხო არა? წამიმწი არა შულ მაგრამ წამი. ხო თ მოიმატა თუ არა ფასებმა პროდუქტებზე? კაცი კონტაქტურობა. აა თქვენ თ არ მოიმატა? დაკლებული.